ძლივი პაუზის შემდეგ კახეთში ტურისტები კვლავ ჩამოვიდნენ. რა სამომავლო გეგმები აქვთ ტურისტულ ობიექტებს? გუშინ მყავდა ერთი ჯგუფი, გოგონა, რომელიც ორი წლის უკან სტუმრობდა. ესე გითხრა, რომ აი ვოცნებობდიო, რომ ეს რო დასრულებულიყო პანდემია და მე ჩემი ოჯახით ჩამოვსულიყავიო და ოჯახით გვესტუმრა. იმედი გვაქვს, რომ რაღაც შეიძლება, რამე თუ გძრაობ, რომ ტურიზმს ხელს უწყობს ჩვენი ხელისუფლებაც და აქვთ დიდი მცდელობა, რომ იმ ნიშნოს დაუბრუნდეთ, რაც იყო კორონამდე. ველის ციხეში ამბულატორიის უბნის მაცხოვრებლები სიჩქარის შემაფერხებელი ბარიერების დამონტაჟებას ითხოვენ. რა საფრთხეზე საუბრობენ ისინი? ხშირი შემთხვევა, რომ ხდება ავარიის სიტუაციები, მეც ვარ ამის მომწრე. ცენტრალური ქუჩა, პოლიკლინიკა აქ არის, ძალიან დიდი მოძრაობა და დიდი სისწრაფით დადიან. გურჯაანში გამწვანების სამუშაოები დაიწყო. გურჯაანის მაჟორიტარი დეპუტატის დავით სოღოლაშვილის ეგიდით და გვერდით გომით ვახორციელებთ გურჯაანის მუნიციპალიტეტის სკვერების გამწვანებას. ლაგოდეხში კორონავირუსი იმდენად სწრაფად ვრცელდება, რომ ეპიდემიოლოგების ვარაუდით იგი COVID-19-ის ბრიტანული შტამია. ნენელა შემთხვევა იმატა გურჯაანის მუნიციპალიტეტში. რამდენად არის საშიშროება, რომ ლაგოდეხი და ვირუსი რეგიონის სხვა მუნიციპალიტეტებშიც გავრცელდეს? ჩვენს კითხვებს მარინა კაპანაძე, გურჯაანის საზოგადო ბრიჯანდაცის ეპიდემიოლოგი უპასუხებს. საღამო მშვიდობის და ტელეკომპანია გურჯაანის სტუდიიდან ნინო სამნიაშვილი მოგესალმებით. ტელეკომპანია გურჯაანი, დიდ მადლობას გიხდით 28 წლის იუბილეს მოლოცვისათვის. ჩვენ ყველა მერთაც წავიკითხეთ თითოეული წერილი და კომენტარი და დიდი მადლობა ასეთი თბილი და სიყვარული ცალსე მოლოცვებისთვის. ჩვენ უკვე დავიწყეთ 29 წლის ათვლა. ხანგრძლივი პაუზის შემდეგ კახეთში ტურისტები კვლავ ჩამოვიდნენ. უცხოელ ვიზიტორებს მარანმა, ველისციხურმა და მუზეუმ მარანმა ნუმისმა უმასპინძლეს. კორონავირუსის საწინააღმდეგო რეგულაციების გამო გურჯაანში ტურისტული ობიექტები წელიწადზე მეტი არის დაკეტილი იყო, რის გამოც მფლობელებმა ზარალი ნახეს. საოჯახო მარნების უმრავლესობა მყურძენიც კი აღარ დაწურა. რა პერიოდის გამოვლა მოუწიათ, რა სამომავლო გეგმები აქვთ და როგორ აპირებენ განვითარებას? ეთერთეთრაძის სიუჟეტიდან შეიტყობთ. ერთწლიანი პაუზის შემდეგ საქართველოში ტურისტულმა ობიექტებმა მუშაობა დაიწყეს. მარანმა, ველისციხურმა ამერიკიდან პირველი ტურისტები უკვე მიიღო. უცხოელი ტურისტი 19 საუკუნის მარანს 2 წლის წინ სტუმრობდა და ახლა ოჯახთან ერთად ჩამოვიდა. მარან ველისციხურის მფლობელის ინფორმაციით აპრილის ბოლომდე ტურისტებს საფრანგეთიდან, ამერიკიდან და უკრაინიდან ელოდება. იმედოვნებს, რომ თუ ასე გაგრძელდა ტურისტული სფერო პანდემიისგან გამოწვეულ კრიზისს დაძლევს. მაია არუთინოვის ინფორმაციით ტურისტებს კახური ტრადიციული კერძები და ღვინით უმასპინძლდებიან. ფაქტობრივად პანდემიის დროს ტურიზმი კი არა და მთელ ქვეყანა და დედამიწა იყო გაჩერებული და რაღაცნაირად ეხლა აი ჩვილი ბავშვით იდგავს ტურიზმი ფეხს. გუშინ მყავდა ერთი ჯგუფი, გოგონა, რომელიც 2 წლის უკან სტუმრობდა. ესე გითხრა, რომ აი ვოცნებობდიო, რომ ეს რო დასრულებულიყო პანდემია და მე ჩემი ოჯახით ჩამოვსულიყავიო და ოჯახით გვესტუმრა. მაქვს შეკვეთები რაოდენ, ასეც გასაკვირიც არ უნდა იყოს, აი მე თვითონ რაღაცნაირად აღფრთოვანებული ვარ ამით, რომ რაღაცა დაიწყო ძვრები და შემოდიან უკვე ტურისტული ჯგუფები. მაისიდან უფრო მეტ ნაკაცვალოდებით, თუმცაღა ეს ხელისშემშლელი ფაქტორი გვაქვს ის, რომ კომენდატის საათი ძალიან აფერხებთ ტურისტებს, რადგან თბილისიდან მოდიან, იქ რჩება ძირითადი ნაკადი და გზა დიდია და რაღაცნაირად იქნება, აი თუ გადაიწევა კომენდატის საათი აი 11:10-ისთვის, მაინც უკვე უფრო მოსახერხებელი იქნება და სახელმწიფო უფრო მეტად გაძლიერდება, რადგან ტურიზმი აცოცხლებს საქართველოს და ეხა ეს ფაქტორი ნამდვილად უშლის ხელს. ველისციხეში მდებარე მე-16 საუკუნის მარანი მუზეუმი ნუმისიც, რომელსაც მთელი მსოფლიოდან სტუმრობდნენ, ერთი წლის განმავლობაში დაკეტილი იყო. რამდენიმე დღის წინ მათ პირველი სტუმარი მიიღეს. BBC ჟურნალისტი ველისციხეში იმისთვის ჩამოვიდა, რომ სარეკლამო მასალა მოემზადებინა. დღეს მარანს ფოტოგრაფების ჯგუფი სტუმრობდა, რომლებიც ფოტოსესიებისთვის ადგილებს იღებენ. ნუნუ გიორგაძის განმარტებით ტურისტები ძირითადად ცივი ქვეყნებიდან ჩამოდიან, თუმცა იმდენად მცირე რაოდენობის, რომ შემოსავალი მინიმალურია. სამწუხაროდ ჯერ შეკვეთები არ მაქვს და პანდემიამდე რა ვიცი ათასობით შეკვეთა გაგვეუკვდა. ეხლა ერთი დღით ადრე, ორი დღით ადრე ვირეკავენ, როცა მთელი წელი დაკავებული ჰქონდა და საათობრივად ჰქონდა გამოანგარიშებული ჩემი მუდმივი ვიზიტორებისგან. ეხლა მაგით ვერ გადახარებთ.
წინდაწის შეკვეთები არ ჩანს ჯერ. ავიცი, იმედი გვაქვს, რომ რაღაც შეიძლება, რამე თუ გრძნობ, რომ ტურიზმს ხელს უწყობს ჩვენი ხელისუფლებაც და აქვთ დიდი მცდელობა, რომ იმ ნიშნულს დაუბრუნდეთ, რაც იყო კორონამდე და კოვიდის საკრძალვებამდე. ველისიხისგან განსხვავებით, ჯერ არც ერთი ტურისტი არ მიუღია ჩუმლახში მდებარე ღვინის მარნებს. მფლობელების განმარტებით, თუ ტურისტები არ შემოვიდნენ, შესაძლო ამ საქმიანობას თავი დაანებონ. ექვსთვიანი ბოიკოტი დასრულდა, ოპოზიციის უმრავლესობა პარლამენტში შევიდა, დოკუმენტს ხელი გუშინ მოაწერეს. ევროპული საბჭოს პრეზიდენტის შარლ მიშელის მიერ შედგენილი დოკუმენტი რამდენიმე პუნქტს მოიცავს. მათ შორის არის პოლიტპატიმრებად აღქმული პირების გათავისუფლება, ამასთან საარჩევნო რეფორმის გატარება და შემდეგი ორი საპარლამენტო არჩევნებისთვის 2%-იანი ბარიერი. რაც შეეხება ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებს, დოკუმენტის მიხედვით ქართული ოცნება მას 2022 წელს იმ შემთხვევაში დანიშნავს, თუ 2021 წლის ოქტომბრის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში მართველი გუნდი ნამდვილი პროპორციული ხმების 53%-ზე ნაკლებს მიიღებს. რას ფიქრობენ გურჯაანელები შეთანხმებაზე დღეს მარტივი შემთხვევითი შერჩევის პრინციპით გამოკითხვა ჩავატარეთ? ჩემი აზრით აქამდეც უნდა შესულიყვნენ პარლამენტში. პირადად მე მაგალითად ალეკო ელისაშვილი ავირჩიე და გამიხარდა რომ შევიდა. ეხლა ამომრჩეველი ხმას იმიტომ ვაძლევთ დეპუტატებს, რომ გვინდა ისინი ვიხილოთ პარლამენტში და თუ რაღაცის გაკეთება უნდა, თავისი პოზიციის დაფიქსირება უნდა, უნდა პარლამენტიდან იმუშაონ და პარლამენტიდან იბრძოლონ და არა ქუჩაში. ამიტომ ძალიან მოხარული ვარ და აქამდეც კარგი იქნებოდა რომ ეს დრო არ დაკარგულიყო და პარლამენტში გვეხილა ჩვენი არჩეული დეპუტატები. ერთ-ერთი პარტია არ უნდა შევიდეს, იმიტომ რომ ჩვენს მათო არა. დღეს ერთ საათში ამას იძახე, მე საათში სხვას იძახე. ცვალებადი ხასიათის პარლამენტი რო ყოლა მთავრობა. ამიტომ მას ერთი არ უნდა შევიდეს და როგორ შევაპასებ შვილო? თავიანთ ნეჭირიან და კერამე ნეგარი და მთავრდა. ხაზარაძე დემოკრატ დაგიჭერდო, რა იქნა. ეგეთი გიგეთი დაიჭერდნენ მას. დაფიან და შევიდნენ და ეს ნაციონალები რო არ შადიან, არა? ალბათ მალე რო გამოუშვებენ იმა მაშინ შევლენ, აბა. ისე თავიან საქმე თვითონ პენსია მაიმოტონ მეტი აფერი. ძალიან კაი რაღაცა მოხდა. ძალიან კარგი. რომ ესეთი შეთანხმება მოხდა. და კარგია, იმიტომ რომ შევიდნენ ესენი. კარგია, იმიტომ რომ უფრო ის ხდება, რომ ესე მრავალპარტიული იქნება. სწორი გააკეთეს, რომ უნდა შევიდნენ, უნდა შევიდნენ. რატომ ფიქრობთ, რომ უნდა შესულიყვნენ? იმიტომ რომ ერთად უნდა ვაშენოთ ჩვენი ქვეყანა. ველისციხეში ამბულატორიის უბნის მაცხოვრებლები სიჩქარის შემაფერხებელი ბარიერების დამონტაჟებას ითხოვენ. მათი ინფორმაციით, რაც უბანში ასფალტის საფარი დაიგო, ავტომობილები მაღალი სიჩქარით გადაადგილდებიან. ეს კი საფრთხეს უქმნის როგორც ცენტრალურ ქუჩაზე მაცხოვრებლებს, ასევე ამბულატორიის მედპერსონალსა და პაციენტებს. მოსახლეობამ გურჯაანის მერიას განცხადებითაც მიმართა. მერიის ინფრასტრუქტურის სამსახურის ხელმძღვანელის კოტე ბერიძიშვილის ინფორმაციით, ისინი მოსახლეობის თხოვნას აუცილებლად გაითვალისწინებენ და როგორც კი ველისციხეში გზის მშენებლობის სამუშაოები დაიწყება, აქ სიჩქარის შემაფერხებელ ბარიერებს გააკეთებენ. ცენტრალური ქუჩა, პოლიკლინიკა აქ არის, ძალიან დიდი მოძრაობაა და დიდი სისწრაფით დადიან და ჩვენი დიდი პრობლემა ის არის, რომ გაკეთდეს გადასასვლელი, შეჩერდეს მანქანა და გაიაროს ისე. ხშირი შემთხვევა რომ ხდება ავარიის სიტუაციები, მეც ვარ ამის მომწრე და ძალიან გთხოვთ რომ არ მოხდეს ის სიტუაცია ავარიული და მორისოთ ყველაფერი იქნება დროულად მოხდეს, რეაგირება შემაჩერებელი დავაყენოთ რომ არ მოხდეს უბედური შემთხვევა. გურჯაანში გამწვანების სამუშაოები დაიწყო. კურორტ ახტალის, ზღუდრის, ქოროღლიშვილის, კოსტავას, გურამიშვილისა და 9 აპრილის ქუჩებზე 4 სახეობის ნერგი, ფიჭვი, თელა, კედარი და ძელქვა დარგეს. გამწვანების აქცია გურჯაანის მაჟორიტარი დეპუტატის დავით სონღულაშვილის ინიციატივითა და მხარდაჭერით გაიმართა. ახტალის ტერიტორიაზე ფიჭვის ნერგები მუნიციპალიტეტის მერმა და მისმა მოადგილემაც დარგეს. პროექტი გურჯაანის მუნიციპალიტეტში 2016 წლიდან ხორციელდება, რომლის ფარგლებშიც ყოველწლიურად 200-ზე მეტ ხეს რგავენ. ნერგების მოვლაპატრონობაზე დასუფთავების სამსახურის ზრუნავს. გურჯაანის მაჟორიტარი დეპუტატის დავით სონღულაშვილის ეგიდით და გვერდში დგომით ვახორციელებთ გურჯაანის მუნიციპალიტეტის
სკვერების გამწვანებას და ახალი ენერგიების შემოტანას, რაც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია გურჯაანის მუნიციპალიტეტისთვის. თავისთავად ამას აიღებენ პასუხისგებლობას არსებული IP-ის თანამშრომლები და აუცილებლად გვექნება ულამაზესი გამწვანებული სკვერები. მარტო დარგული არაფერი არ ახარობს, იცით რომ იმას მოვლაც უნდა და ჩვენი გამწვანების სამსახური ძალიან კარგად თული სამხეებს, ვინაიდანაც შარშან დარგული ხეებიდან დაახლოებით 5% არის, რომელმაც ვერ იხარა, იმიტომ რომ ნუ ეხლა მიწის ქვეშ იცით რომ აუცილებელი არ არის მარტო რომ ნიადაგი იყოს ნორმალური რაღაც ისეთი რამ მუშაობს, რომელიც არაძლევს საშუალებას გახარებას. დაახლოებით 5 ჯერ მოირიცხა შარშან, ეხლაც როგორც დაირგო ეს ხეები მოსდევს უკან სარწყავი სისტემა, დამთავრდება ეს უყოლაფერი და ვიმედოვნებთ, რომ მემრისაც გაგრძელდება, კიდევ გვაქვს აქცია წელსაც, დაახლოებით 60-70 ფიჭვი კიდევ გვინდა რომ ჩამოვიტანოთ, ყველაზე კარგად იმანი ხარა ამ ნიადაგზე. გურჯაანის კულტურის ცენტრის წინ ერთწლიანი და მრავალწლიანი ტუიას, ფოტინიას, ემანიუსის და სხვა ჯიშის ნერგები დარგეს. ასევე მოეწყო სარწყავი სისტემა. სამომავლო სკვერში ინვენტარისა და სავალი ბილიკის რეაბილიტაცია არის დაგეგმილი. სკვერს კულტურის ცენტრის თანამშრომლები ამწვანებენ. მე მინდა მადლობა მინდა გადაუხადო ვალერი შოშიაშვილს და გურჯაანის მუნიციპალური კულტურის ცენტრს და მის გუნდს, რომელიც ცდილობს, რომ გურჯაანის მუნიციპალიტეტი და ქალაქი გურჯაანი გაალამაზოს. ეს არის მათი შეტანილი წვლილი, რაშიც დღეს მეც მონაწილეობა მივიღე. გამწვანების აქცია გურჯაანის მუნიციპალიტეტის კულტურის ცენტრის მიმდებარე ტერიტორიაზე უკვე დასკვნით ფაზაშია შესული. დღეს უკვე მოხდა მრავალწლიანი ნარგავების დარგვა, სარწყავი სისტემის ბოლომდე შეკეთება და ჩართვა. კარგი იქნება მსგავსი ტიპის აქციები, თუ ბევრჯერ იქნება გურჯაანში ჩატარებული, იმიტომ რომ გამწვანება პრიორიტეტია ჩვენი მუნიციპალიტეტისთვის. თბილისის 52 საჯარო სკოლის მოსწავლეები და პედაგოგები სტუმრად კურორტ ახტალაზე. პროექტ ახალი სკოლის ფარგლებში 6, 7 და 10 კლასის მოსწავლეებმა დღეს უნიკალური სამკურნალო თვისებების მქონე ბალნეოლოგიური კურორტის შესახებ ინფორმაცია ადგილზე მოისმინეს. მოსწავლეების თქმით, ამ დრომდე კურორტის შესახებ მათთვის ცნობილი არ იყო. პროექტი ახალი სკოლის მოდელი განათლების სამინისტროს ინიციატივით ხორციელდება და საჯარო სკოლებში მესამე თაობის სწავლის დანერგვას გულისხმობს. დედაქალაქიდან სტუმრებს ჯანის პირველი და მეორე საჯარო სკოლის თვითმმართველობებმა უმასპინძლეს. ჩვენი პროექტის მიზანია ცნობიერების ამაღლება სტიქიური მოვლენების შესახებ. და ვინაიდან ჩვენ საქართველოში გვაქვს უნიკალური ჩამქრალი ვულკანი ახტალა, ამ ვულკანის შესახებ ძალიან ცირე ინფორმაციაა საქართველოს მოსახლეობაში. ჩვენ ჩავატარეთ გამოკითხვა და თითქმის არ არის ცნობილი მოსახლეობისთვის და გადავწყვეტეთ მინი ექსკურსია ჩაგვეტარებინა გაცნობითი ხასიათის და აგერ ჩვენ ყავს გურჯაანის მეორე საჯარო სკოლის, პირველი საჯარო სკოლის დირექცია და თვითმმართველობის წარმომადგენლები, რომლებმაც ძალიან საინტერესო პრეზენტაცია გამართეს, მოგვაწოდეს ინფორმაცია. ჩვენთვის არ იყო ცნობილი აქამდე კურორტი ახტალის შესახებ არავისარი არაფერი და ძალიან გვეხარია, რომ გავიგეთ, რომ საქართველოში არის ამ ხელაწი აღისეული, რომელიც საკმაოდ დასაფასებელია და ძალიან გვეხარია, რომ გვაქვს საქართველოში იმის შესაძლებლობა, რომ განიკურნოს ამდენი დაავადება. ლაგოდეხში კორონავირუსი იმდენად სწრაფად ვრცელდება, რომ ეპიდემიოლოგების ვარაუდით იგი COVID-19-ის ბრიტანული შტამია. ნენელა შემთხვევა იმატა გურჯაანის მუნიციპალიტეტშიც. რამდენად არის საშიშროება, რომ ლაგოდეხიდან ვირუსი რეგიონის სხვა მუნიციპალიტეტებშიც გავრცელდეს? ჩვენს კითხვებს მარინა კაპანაძე გურჯაანის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ეპიდემიოლოგი უპასუხებს. ქალბატონ მარინა, გამარჯობა, დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. ჩვენს მეზობელ რაიონში ლაგოდეხში ეპიდაფეთქება არის, რა საფრთხე ემუქრება რეგიონის სხვა მუნიციპალიტეტებს? რამდენად არის საშიშროება, რომ COVID-19 გავრცელდეს? COVID-19, როგორც ვიცით, ჩვენი დიდი ეპიდემიოლოგებისგან არ გამქრალა ჯერ და არც შემცირებულა, იმიტომ რომ მესამე ტალღის საშიშროება არის და ისევე როგორც საქართველოში, აგრეთვე ისევე როგორც მსოფლიოში, საქართველოშიც და რა თქმა უნდა რეგიონშიც. არის ლაგოდეხში შემთხვევების ძალიან დიდი მატება, იმიტომ რომ აპრილის პირველიდან დღემდე არის 170 შემთხვევა დაფიქსირებული. არ არის გამორიცხული, რომ სხვა რაიონებშიც მოხდეს ამ
вирусы страфи гавцелеба, радган саубария британул штамзе, ромелит страфа дворцелеба упро, видре чинури штами, да ахасиетеб страфи гадам деблобац, да радкмаунда цота серьезули мимдинареобац гардацуалебис твалсазрист. Амитом регуляциеби унда гамкацрдес ауцилеблат, пирбади стареба ауцилебелия, рогорц гиацис кош асеве гансакутреби дахурул сивцеши, унда давицуат дистанция да рац ойлазем тавария, веридот диди тавшахли садгилепс. Марталия джер официалура дадастурабули арарис, маграм ратом акс эпидемиологебс эчуйрам лагодахши гавцелебули COVID-19 британули штамия. Исид коронавирус я раткнула, огонь шетчулили мутации уритвисебевит, ромеса цахасиатепс пунктос, рапи гадам деблоба, видре корона COVID-19 чину штамс, британу штамс, рапи гадам деблоба, да амитом, месаметалга, ай амитом ари са мосалудниен да сашишиц. Гурджанис аграрული базари активурад არის დაკავშირებული ლაგოდეხთან, შემოდის ბოსტნეული და სხვა პროდუქტი, რა სიფრთხილე მართებთ მოვაჭრებს, რომ ვირუსი არ გავრცელდეს. Ყოველ ორ კვირაში ერთხელ ხდება ბაზრის თანამშრომლების ტესტირება. Როგორც მოვაჭრეების, ისევე მაღაზიების გამყიდველების, გურჯანის ბაზარში მდგომი მაღაზიის გამყიდველების ტესტირება. Დღესდღეობით გურჯაანში არის კეთილსაიმედო მდგომარეობა სხვა რაიონებთან შედარებით. Კი არის აქაც შემთხვევების ცოტა მატება, მაგრამ განსაკუთრებული არა. Დღეს მაგალითად გვაქვს 8 შემთხვევა გუშინდელი დაფიქსირებული, მხოლოდ 8 შემთხვევა. Განსხვავებით დაუშვათ ლაგოდეხისგან სიღნაღი, რადგან პატარაა სიღნაღი ყვარლისგან, იქ უფრო შედარებით შემთხვევების მატება, ვიდრე გურჯაანის რაიონში. Рад შეეხება базри там продукты бисквитас, хо ту имас ჩვენ გავრეცხავთ კარგად, საშიში არ არის коронавирусი და თან ჩვენ ვიცით რომ ხელების დაბანას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და სისტემატურად უნდა ვიბანოთ ხელები, რა თქმა უნდა კარგად, საპნით ან სპირტის შემცველი ხსნარით დავამუშავოთ, თუ საპნის საშუალებით საპნის შემცველი ხსნარების სითხეების გამოყენება არ არის შესაძლებელი, სპირტის ხსნარით უნდა დავამუშავოთ ხელები. Кабатон Марина, магалити ро могуйканот, раши гамои хатеба ром британули штамми чинур коронавирусе страфат врцелдеба. Ти адамианидан ту гадаедебода, вткват хут ситуазе. Ахла цифрები ძალიან ძნელია, статистика ძალიან ძნელია ამისი, იმიტომ რომ იმდენად უცხო ვირუსია და თან ჯერ წესიერად არც არის ბოლომდე გამოკვლეული. Британული штамми შეიძლება გადაედოს 800. Ара худ, сарамед рвас, ай ес арис. Упро магали гадамдеблоба. Контагиозури индекси, квия амас эпидемиологияш. Контагиозури индекси гацлебит магалия британული штамиса, видре чинури штамис. Да болос ахдгома ахвалдеба да рас урчевт мосахлеобас, рогор дайцван тави COVID-19-гან. Ეკლესიის მესვეურებმაც ძალიან კარგად იციან და უდელთმთავრებმაც უდელთარებსაც გათავისებული აქვთ ის, რომ კორონავირუსი ეს არის გადამდები დაავადება, ისევე როგორც ჩინური ასე ბრიტანული შტამი, მაგას მნიშვნელობა არ აქვს შტამს და აუცილებელია იქაც დისტანციის დაცვა მიღბები და ყველა ის პროცედურა, რაც ჩვეულებრივ პროფილაქტიკის მიზნით ხდება ჩინური შტამის დროს, აუცილებელია დღესდღეობით აღდგომისთვისაც. Აღდგომისთვისაც მეორე დღეს არის მიცვალებულთა მოხსენიების დღე, კატეგორიულად არ შეიძლება სასაფლაოებზე თავშეყრა და ერთნაირად ქეიფები და იქ ანუ არ შეიძლება, ნუ არ შეიძლება ხალხმრავლობა, იმიტომ რომ გადამდებლობა გაცილებით უფრო მაღალი იქნება და მესამე ტალღას ალბათ ძალიან ძნელად გაუმკლავდება საქართველო და გურჯაანი, რა თქმა უნდა. Диди мадлоба госаубребода Марина Капанадзе Гурджани, сазугодобруи джандацви самсахурис эпидемиологи.